მოგესალმებით ჩვენ ჩვენი საყვარელო ტელემაყურებლებო. ისევ დადგა ჩვენი შეხვედრის დრო და პატარა ჟურნალისტებიც ბევრი საინტერესო ამბით ისევ თქვენთან ვართ. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ ყველა თაობის მაყურებელმა დრო საინტერესო და სასიამოვნოდ გაატაროს. დღევანდელ გადაცემას ტრადიციულად საინტერესო ამბი დავიწყებთ. ჩემი კოლეგა ნატალი ციკლაური ემზადება თქვენთან სასაუბროდ. მე თქვენთან ერთად დიდი ინტერესით მოსმენ მას. ნატალი, დღეისთვის რა თემა მოგვიმზადე? მოგესალმებით. თემა, რომელიც მე დღეისთვის მოგიმზადეთ, საინტერესო როგორც ჩვენი თანატოლებისთვის, ისე უფროსი თაობის მაყურებლებისათვისაც. დღეს მე მსოფლიოს ყველაზე დიდი აკვარიუმების და იქ მობინადრე ცხოველების შესახებ მინდა მოგიყვე. აკვარიუმების ნახვა ბევრგან შეიძლება. მსოფლიოში მილიონობით ოჯახს ჰყავს სახლში თევზები. თუმცა ის აკვარიუმები, რომლის შესახებ მე დღეს მევაპირებ საუბარს, სულაც არ ჰყავს სახლის აკვარიუმებს. მსოფლიოში არსებობს ისეთი შედევრები, რომლებსაც შესაძლოა მთელი ტბის წყალიც კი დაეტიოს, სადაც შეიძლება ვეშაპებმა, ზვიგენებმა და სხვა წყლის გიგანტებმა იცხოვრონ. ასეთი ზომის აკვარიუმები დღეს მსოფლიოში ბევრია, მაგრამ მათ შორის ყველაზე დიდი მდებარეობს ამერიკის შეერთებულ შტატებში, ჯორჯიის შტატში, დედაქალაქ ატლანტაში. ჯორჯიის აკვარიუმი 25 მილიონი ლიტრი წყალია და შიგ 5000 სახეობის 10000-ზე მეტი ზღვის ბინადარი ცხოვრობს. აკვარიუმი ატლანტელების მილიარდერმა ბერნი მარკუსმა აჩუქა. მისი გაკეთება 250 მილიონი დოლარი დაჭირდა და გახსნიდან 6 თვეში ის 2 მილიონზე მეტი ადამიანმა ნახა. აკვარიუმი საგან მანათლებო სამეცნიერო და გასართო ფუნქციებს ასრულებს. ის ისეა მოწყობილი, რომ ნახველებს თავბეჭდილებები მთელი სიცოცხლე გაჰყვება. აკვარიუმის ცალკეა მოწყობილი ტიტანიკის განყოფილება, სადაც ლაინერების შესახებ სრული ინფორმაცია და 190-მდე ნივთია მოთავსებული. აკვარიუმის ყველაზე დიდი ბინადრები თეთრი ვეშაპი და ზვიგენია. გიგანტურ აკვარიუმებს სხვა ქვეყნებშიც ნახავთ. კასაბლანკას სავაჭრო ცენტრში განთავსებულია 9 მეტრის სიმაღლის აკვარიუმი. ში 3000-მდე თევზი ბინადრობს. სპეციალური გამჭვირვალე ლიფტინების მიერ სრული წყალქვეშ ჩასვლის საშუალება აქვს. 2009 წელს თურქეთში, ქალაქ სტამბულში გაიხსნა თურქეთის უდიდესი აკვარიუმი, რომელშიც განლაგებულია წყალში ჩაძირული ტროპიკული ხეები. აქ 1000-ზე სახეობის ზღვის ბინადარი ცხოვრობს. სასტუმრო რედისონში არსებული 25 მეტრის სიმაღლის გიგანტური აკვარიუმი უმტკიცესი აკრიალის მინისგან არის დამზადებული და ყველაზე დიდი ცილინდრია მსოფლიოში, რომლის ცენტრში გამჭვირვალე ლიფტი მოძრაობს. ჯენოას აკვარიუმი არა მხოლოდ იტალიის, არამედ ევროპის ერთ-ერთი უმსხვილესი აკვარიუმია. მასში დაახლოებით 70 რეზერვუარია, რომლებშიც სხვადასხვა სახეობის 6000-ზე მეტი ზღვის ბინადარი დაცურავს. აკვარიუმში ცხოვრობენ ზვიგენები, დელფინები, ზღვის ლომები და ასე შემდეგ. გიგანტური აკვარიუმების ნახვა შეიძლება ასევე დუბაიში, იაპონიაში და მსოფლიოს ბევრ სხვა ქვეყანაში. მათი დათვალიერება კი ადამიანებზე მართლაც დაუწყა შთაბეჭდილებებს ახდენს. იმისთვის, რომ უზარმაზარი აკვარიუმების შესახებ უფრო ნათელი წარმოდგენა შეგექმნათ, ჩვენ თქვენთვის საინტერესო ვიდეოც მომზადებთ, რომელსაც ახლა გთავაზობთ.